ადამიანების უმრავლესობამ საკუთარ ხელებს რომ დახედოს და გადათვალოს, აღმოაჩენს რომ მხოლოდ ორი ხელის გული აქვს და ის რისი ხელთყრობა შეუძლია თუნდ მატერიალურის, თუნდაც სულიერ ემოციურის ყოვლად მცირე და უმნიშვნელოა. ამიტომ ძლიერი ჩაბღაუჯება ჩაჭერის უნართან ერთად ზეხორციელს ხელის ლაღად გაშვების ბედნიერების მომტანი უნარი უნდა გააჩნდეს. მით უმეტეს თანამედროვეობაში, როდესაც ადამიანს დღე დაღამ ჩასჩიჩინებენ ხელში ეჭიროს და ზურგით ათრიოს ყველა ნაირი სულიერი ნეხვნაგავი, ნივთებზე მანკიერი დამოკიდებულება, დამაკომპლექსებელი აზრები, სულელურ სასაცილო დამატყვევებელი წესები და რიტუალები, უაზრო ხშირად საზიანო ურთიერთობები, ნახევარ ურთიერთობები, ნახევარ კავშირები, გამოუვლენელი წყენები, ბოღმა, სიავე და შიშები. ის პიროვნება, ვისაც წინსვლა, განვითარება, ბედნიერება, გარდასახვა სურს და არ იცის საიდან დაიწყოს ეს ყველაფერი, ყოველთვის დგება ერთი შეხედვით უღრანი საფიქრალის და გადაუწყვეტელი პრობლემატიკის წინაშე. რეცეპტი კი აქ ერთია და მარტივი: დაიწყეთ თქვენი სიცოცხლის დასუფთავება, მოაწყეთ გენერალური დასუფთავება, ნაგვის გატანა თქვენი ცხოვრებიდან. ჩამოწერეთ რა არის თქვენთვის პირადად ცხოვრებისეული ნაგავი: გარკვეული აზრები, გარკვეული ურთიერთობები, ემოციები, ვიღაცებზე დამოკიდებულებები, არარეალური პასუხისმგებლობები და ასე შემდეგ. რა მოძველდა, რა ყარს შმორის სუნათ, რა დიდი ხანია დაკარგა თავისი დანიშნულება, რა იკავებს თქვენ შინაგან სივრცეს, სულს ამძიმებს, ანადგურებს დროს და სხვა. გაიტანეთ გრენლანდია, ბლეკლანდია თუ ნეხლანდია. გამოათავისუფლეთ სივრცე, გაანიავეთ თქვენი ცხოვრება. დაე იქ გაზაფხულის სუნის უფევდეს და არა დანესტილის არდაფის. და რაც მთავარია, გაუშვით ხელი იმას, რასაც თუ ვისაც ასე მოკრუნჩხული ეჭიდებით რეფლექსურად და გაუცნობიერებელი ჩვევით. გაუშვით ხელი და მიხვდებით, რომ ჯერ ერთი შეგიძლიათ სრულიად სხვა, შესაძლოა უფრო განსაკუთრებული რამის აღება ცხოვრებიდან. და მეორე, გააცნობიერეთ, რომ უფლება მოსილი ხართ თავისუფლად იმოქმედოთ. სულიერ მშვიდობას გისურვებთ.